Batumshi Oksimaisis parkshi 17 წლის გოგონას დაჭრის ფაქტზე 1995 წელს დაბადებული პირი დააკავეს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა ის ზესტაფონში მომხდარიდან რამდენიმე საათში აიყვანეს. გამოძიება განზრა ხმკვლელობის მცდელობის ფაქტზე მიმდინარეობს და ის 7-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Anzra Khlelobis mtselobis braldebit erti piri daavakavet, romelmats 4 iulis Batumshi 6 maisis parkshi mokhalakhes siviaraghis samichveloba miaqena da shemtkhovis adgilidan miimala. Braldebuli mokhtaridan randomime saatshi tskhelqvaze chatarebuli samdzebro da sagamodzieba organizebebis shedegat zestafonshi daavakavet. Gamodzieba Ganzra Khlelobis mtselobis parkse mdinareobs. Gogonas randomime chiriloba danit gulmkerdis areshi aks miqenebuli Batumis referalur saavadmqoposhi mazgushin gadaudebeli operatsia chautarda. Ekim Zurab Chikhladzis informatsiit patsientis mdgomareoba dghesa სტაბილურად მძიმეა. Перикардис хруша და გულის კედლის დაზიანება ქონდა განვითარებული ჰემოპერიკარდიომით, რაც იყო საშიშრობა იმის რომ მოახლოეს უთებში განვითარებული გულის განვითარება და აუტოპე დაუყებელიყო. საბედნიეროდ ჩვენ მოახერხეთ გუნდმა, სამედიცინო გუნდმა ჩვენი საავადმყოფოს რომ სწრაფად გააზრებულად ემოქმედა და ეს საშიშრობა აგვეცილებინა თავიდან. Но დღეს აუტოპეს დომარეობა შეესაბამება ოპერაციის შემდგომ პერიოდს და გასაგებია რომ საავტომობილო მძიმე და პერიოდს იქნება საკმაოდ რთულად მიმდინარე. მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს დაძლევადი უნდა იყოს ეს პრობლემები. შემთხვევა გუშინ 6 მაისის პარკში დაახლოებით 16 საათზე მოხდა. ოფიციალური ვერსია უცნობია. მიზეზებზე საუბარი საჯაროდ არც გოგონას ოჯახის წევრებს სურთ.